დღეს ქობულეთში დავხარჯავთ 15,000 ლარს. წავედით ნახოთ როგორ გავატარებ დღეს. პირველ რიგში რა თქმა უნდა მოვედით ჯორჯიან პალასში. რადგან საპრეზიდენტო ნომერი იყო დაკავებული, მე ავირჩიე საპრემიერო ნომერი. სანამ ჩემ ნივთებს აიტანენ, გადავწყვიტე შემოვიარო ამ ულამაზეს კაფეში და დავაგემოვნებ ყავას ქვიშაზე და უგემრიელეს დესერტს. ჩემი ნომერი უკვე მზად არის, სადაც დამხვდება ჩემი ულამაზესი საპრემიერო ნომერი. ამას შეხედეთ რა სილამაზეა, რა მხელა ნომერია. თან რა საყვარლები არიან წერილი და მახვედრეს, ღვინო და ხილები. წავედით გაჩვენოთ ჩემი საძინებელი. ამას შეხედეთ რა სილამაზეა და რა მხელა საწოლია ღმერთო. და ხედი, ეხლა გაჩვენებთ აქაურობის მთავარ გმირს. ეხლა გაგიჟდებით. უბრალოდ შეხედეთ ვერანდის ზომას. შეხედეთ რა ხედი მაქვს ნომრიდან. პირდაპირ შავ ზღვას ვუყურებ. გასარუშეთ მოვედი ჯორჯიან პალასის მთავარ აუზზე. ავითვისებ ახალ ჰობის და ვისწავლი გოლფის თამაშს. მოვედი სპა-ცენტრში, სადაც ჩავიტარებ ინდურ მასაჟს შიროდანას. საღამოს მოვედი მეორე აუზზე, სადაც მარილიანი წყალია და ვფიქრობ მზის ჩასვლას აქ შევხვდები. სავახშმოთ ვეწვიე აზიურ რესტორანს, სადაც დავაგემოვნებ უგემრიელს კოქტეილს და სუში როლებს. დამიწერეთ კომენტარებში, როგორ მოგეწონათ ჩემი დღევანდელი დღე ქობულეთში და როგორ გაატარებდით ამ დღეს თქვენ.